მოგესალმებით მეგობრებო. წინა ვიდეოში ვთქვი, რომ ძალიან იშვიათად დავდებდი Brawl Stars ვიდეოებს, მაგრამ დავდებ უფრო ხშირად. იშვიათად აღარ დავდებ, რადგან აი Brawl Stars ვიდეო უფრო ვარდება. წინა ვიდეო ვისაც არ გინახიათ, გადადით, ჩემ გვერდზე და ნახეთ გათამაშება. მალე Roblox-ებსაც გავათამაშებ Roblox-ში. და ხო, რა მინდოდა მეთქვა. ჩემი აკაუნტი რადგან ჩემ აკაუნტზე შემოვიდა ჰაკერი. სადაც იმ აკაუნტზე, სადაც ჰაკერი შემოვიდა, მქონდა 20,000 თასი. ძალიან მეწყინა რომ წავშალე. მეტ არ მექნა ერა, მაგრამ ახალი აკაუნტი დაწყება უფრო კაია, რადგან აი უფრო მეტ რაღაცას იღებ, სულ ლეჯენდარები მივარდება, კაი ბრაულერები და იქ არის ყველაზე კაი. ის იყო ჩემი მინი აკაუნტი, რომელიც გაჩვენეთ და უფრო კარგად დაგათვალიერებინებთ და წინა ვიდეოში, აი ვისაც გინდათ უფრო სწორად, აი კოდს ვაჩვენებ შემდეგ ვიდეოში. და აი კოდს ახლა გაჩვენებთ, მოდი. წამს. აუ, ამ ახალ Brawl Stars ვერაფერი ვერ გავუგე. აი QR კოდი დგა და სკანერეს. დაგველოდებით ამოდენიმე წამი. აი QR კოდი ესეთია, მაგრამ ის სად არის? აუ, ამ ახალ იმას ვერაფერი გავუგე. ეს არის add the white player ID. იმარა ჩას აი არავის. და თუ სკანერება გინდათ ეს თუ გაქვთ, აუ ზოგს არა აქვს, ეს ზოგს არა აქვს. ერთ წამს. კაი ზოგს არა აქვს და ვის ზოგი ვერ იზამს, ზოგი იზამს რა. არა უშავს. My game-ში მარტო Brawl Stars მაქვს მოწერილი. ამ აკაუნტზე კაი ბრაულერები მყავთ ან ძალიან და დიდი ხანი ფიქრობდი ძალიან რომ ამ აკაუნტზე ხო არ დაბრუნებულიყავი, მაგრამ გადავფიქრე, მაგრამ მაინც ვითამაშებ და ეხა ერთხელს ვითამაშებ, მოდი. ფენგი თუ ითი ვითამაშო, ბაზით არ მინდა. რამე ისეთი კაი ბრაულერიც რა. აი ფენგი იყო სანართზე მყავს ფენგი და ეგ არის ყველაზე კაი და ორ სტარდროპს ავიღებთ აი. და აუცილებლად დაალაიქეთ ეს ვიდეო, იმიტომ რომ ძალიან მჭირდება ლაიქები ეხა. ჩვენი საყვარელი გეიმი არის ჰოკეი თუ ხო ჰოკეი რო აწერია და ეს თამაშია Brawl Ball-ი ხო. აუ სუპერ, ამის სუპერი რა მაგარია. ყველაზე მაგარია ამის სუპერი ჩემი აზრით და ფრენკის. ჩემი საყვარელი ბრაულერი არის ზოგადად მორტისი. იმიტომ რომ ძალიან მიყვარს ეგ ბრაულერი, აი რო გამოუშვეს, მე ძველ ბრაულს თამაშობდი. ძველი ბრაული პირველად რო შეიქმნა, ამ დროს თამაშობდი მე Brawl Stars. მაგრამ ის ეგაც დავკარგი, როგორ არ ვიცი ოღონდ. ტელეფონი გამიგვიჭირდა და ის ეგაც დავკარგი. ემაილი არ მეყენა. მაშინ არც იყო მგონი ემაილი. რა იყო. ჩემი საყვარელი თამაში მაინც Roblox-ია, იმიტომ რომ მანდ ერთ-ერთი თამაში ვარ ძალიან კარგად აღაჩული. ეს ძალიან დიდი ვიდეო გამომივა მართალია, მაგრამ არა უშავს. კაი. ეხა აქ შეიძლება არ მინიშნოს, მაგრამ ვაწვევით აქ, აქ და აქ. არა. ეს ტაქტიკა, ძველებური ტაქტიკა ვიცი და აბა ვნახოთ თუ გამართლებს. არ გამართლა. არის მეგობრებო, დამშვიდობის დროც მოვიდა. რა რამდენზე კიდე იქა ჩემს. დამშვიდობების დროც მოვიდა და ნახვამდის. შემდეგი ვიდეო შეიძლება დღეს იყოს, შეიძლება ხვალ იყოს, არ ვიცი. მალე აი კოდი ეს არის, ეს თიმის კოდია. შემდეგ შევქმნით თიმს, სტრიმზე როცა გავალ, TikTok-ის ლაივში გავალ, დავწერ ჩემ უსერს და აუცილებლად განმოვიდეთ და შეიძლება კვირას ან შაბათს გქონდეს. შეიძლება ოღონდ. არ მგონია, მაგრამ მაინც თქვენში ამოწმეთ. დავწერ მაინც. კარგი. ყველაზე მაგარი ის არის ნიუსებში რო გადადიხარ. ვალენტინის ისა. აქედან არა, აი ისე მინდოდა რომ და მეგონა კიდევაც რომ რომელიღაცა ბრაულერს ამოგვარჩევინებდნენ და მოგვცემდნენ რომ რავი და მაგიტო ველოდებოდი 20. აუ ეს რებია. აუ ეს ვიცი. ეხა ყველაზე არ მინდა რომ მორტისი ავყანო 1000 თასზე, მაგრამ აი ისეთი ძნელია, აი ისე ძნელია, რომ ვერ წარმოიდგინეთ, ვინც არ წავთ 1000 თასზე, ალბათ ძალიან გაგიჭირდეთ. ეხა მაქვს 53 ძველებული დრო თქვა რანგზე, აქ ეხა თაიერია წერია. მე მაინც იმას რომ და აი ნახეთ, ეს არის ჩემი მეგობარი. აუცილებლად ესეც დაიმატეთ, ეხლა მე დამატებული გვყავს. ამის გარკვეულ შემდეგ ვიდეოში არა, აი ნახეთ, აი იმ ვიდეოს გაჩვენებთ, აი ეგ წერია. როგორ გასვენებთ, აი პროფაილზე, პროფაილის კოდით რო არის, მაგის კოდი წერია რა. და აი ესეთ ძალიან მაგარი ბრაულერები ყავს და ვისაც მოუნდება და აუცილებლად ვიტყვი და 1+1-ზე ყველას მე და ჩემი მეგობარი აუცილებლად 1+1-ზე გითამაშებით. თან მოუჭველი. ძალიან კარგად ამოხოდილი. ბაზლაითერი ვაფშე აი ისეთ მაგრა ყავს მოხოდილი. მე არ ყავს ბაზლაითერი, იმიტომ რომ სანამ ბაზლაითერს მოგცემდნენ და რომ მოგცეს უკვე მერე შემოვედი რამე ამ თამაშში და ამიტომაც არ მყავს ბაზლაითერი. ძალიან მინდა რა აი ჩემთვის ისეთი კაი ბრაულერია რომ რა, მაგრამ ვერასდროს ვერ ავიღებ ჩემი აზრით, იმიტომ რომ გამოსული არც არის. აი ნახეთ, არაა გამოსული. არა დააჩვენებს, რომ არის გამოსული, მაგრამ არ არის. და ჩემი გვარი ეს არის რა. ავაჩა. აუ ეს სპაიკი. ის დავალდი რა. კიდე ეს ლოლას რას გა. და ვისაც გინდათ დამიმატეთ აუცილებლად, დამატება გამომიგზავნეთ ამ აკაუნტზე, აი ამ აკაუნტის QR კოდს გაჩვენებთ. აი ეს არის QR კოდი და აი ეს არის და გაჩვენებთ და აი აქ არის QR კოდი. QR კოდი რაღაცა და ჩემი პინი ასე რო ვთქვათ რა. აი ეს არის. ის აღარ მეყენება, სპაიკი მეყენება დედამიწაზე რო არის, რა თქმა უნდა. იმიტომ რომ ის ძალიან ლამაზი ის არის. პინს რო ეძახი ყველაფერს. და აი ყველაზე ძალიან ის მიყვარს ამ თამაში, რომ ადვილია ბრაულერების აკაჩვა სანამ აიყვან 100-ზე. ანუ 100 თაიერზე რა. და ყველაზე მაგარი კიდევ ვარ ძალიან კარგ გრუპში. აი ძალიან ჯიგრები არიან, ყველა ბავშვია ძალიან ჯიგარი, ხმარს მიჩნევთ. ყველა ბავშვია ძალიან ჯიგარი. აი ვისაც გინდათ, ეხა ამ აკაუნტიდან რაღა და მე შევქმნი ეხა ჩემ კლუბს. ოღონდ ჯერ ვერ შევქმნი, იმიტომ რომ 1000 ის უნდა ავაგრო. შევქმნი კლუბს, რა თქმა უნდა. და შემდეგ დავწერ ჩატში, ოდესაც შევქმნი ამ დავწერ ჩატში, რომ დამიჯოინდეთ და ვისაც მოგინდებათ დამიმატეთ და აუცილებლად 1+1-ზე თუ რა თქმა უნდა სურვილი გაქვთ, ვითამაშოთ. მარტო ეს ბრაულერი მყავს და აქედან უნდა მოვიყოთ. პაიპერი თუ გავხსენი მანამდე აი პაიპერი ავიღოთ ბიბი კომენტარებში დაწერეთ რომელი ავიღო. ბო ვაფშე არ მინდა, იმიტომ რომ ბო არ მეხსება. ახ პაიპერი ავიღოთ ბიბი. პაიპერია შემსრულებელი ძალიან მაგარი ბრაულერი. კაი კომენტარებში დაწერე, მაგრამ ჩემი აზრით უფრო პაიპერზეა. აქ უეჭველია ავიღებ ქროუს, იმიტომ რომ არასდროს ამყოლია და ჩემ ერთ-ერთ აკაუნტზე მყავს. და ერთ-ერთ აკაუნტ შევქმნი, ემაილს არ დავაყენებ, კაი დავაყენებ რამე ემაილი შევქმნი და შემდეგ გავათამაშებ იმ აკაუნტს. ავიღებ 30 ან 40 ბრაულერს იმ აკაუნტზე, ვეცდები, კარგად ავქაჩავ და შემდეგ გავათამაშებ. კიდევ ავაგროვებ 200 ჯემს და აუცილებლად რა. კლუბში არცად არ შევალ. ან თუ შევალ გამოვალ ისე რა თქმა უნდა. აი თან მაქვთ ხოლმე რომ აი ძალიან მინდა რომ დუო შოუდაუნი ვითამაშო, იმიტომ რომ სოლოზე სულ კლავენ და ნახეთ დუო რამდენი რომ მაქვს ნათამაშები და მოგებული. სამჯერ მაქვს ნათამაშები და ესეც სამივეჯერ მოგებული. იმიტომ რომ დუო არ მიყვარს და მარტო ვარ და ჩემი მეგობარი რო არ არის, არა. ისე ის სამი-სამზე ძალიან მიყვარს. აქაც მორტის მიყენია. ისინი არიან ყველაზე მაღალი ბავშვები. ამათ ნახეთ, ამათ დაწყებული აქვს 2022 წლიდან მე ეხა შემოვედი. აი, აუ ეს აკაუნტი კი მაქვს, მაგრამ Roblox-ში ეხა Roblox-ში ანუ გათამაშებას რო გათამაშება ემატება. ანუ ხო ვათამაშე ფენიქს და ერთ-ერთ თამაში. ალბათ მივხვდით რა თამაშს ვსაუბრობ. და აი ნახეთ, ეს არის ჩემი უსერნეიმი. ეს არ არის და საბაკრო და ჰაკორი მაწერია, იქვევით ვიდაც გინდათ დასკრინეთ და დავიმალეთ. სტიჩის სკინი მაქვს ასეთი. უიმე, Roblox. ფუ. ჯერჯერობით გათამაშდება 20 რობუქსი, არც ისე ბევრია, მაგრამ რამ პატარა სკინს მაინც იყიდით. დახარჯული მაქვს სამწუხაროდ ძალიან ბევრი რობუქსი, იმიტომ ანუ ნახეთ რამდენი სკინი მაქვს ნაყიდი. ანუ ძალიან ბევრი სკინი მაქვს ნაყიდი და კიდე აქსესუარში იმდენი რაღაცა მაქვს. აი აქ ჰეატში რო გადავდივარ, ესენი, აქ ისა მაქვს და ფრონტში მგონი არაფერი არა მაქვს. მაგრამ ბექში მაქვს აქ და აქ არაფერი. ყველაზე აი რაღაცები მაქვს აქ. ნახეთ, ანუ წითელ სკინს დავიყენებ. ვაფშე ხა წითელ სკინს დავიყენებ, ამას დავიდებ. მოდი აბა სკინს შევქმნი. დიდი ვიდეო გამოვა, მაგრამ არა უშო სკინს შევქმნი. აი, სად არის? კოკენი? გერ არის. გელო. ამე წითელი ის არა მაქვს, მაგრამ როგორ არ მექნება. მდენი რაღაცა მაქვს, აი ეს იყოს მაგალითად. აი. Big boys, what you gonna do? დავყენო. აი ეს არის თავისი. აუ ვაფშე. იწამს, ერთამს. ეს რა არის? იქ მაქვს აქ არა მაქვს, რა მაგარია ნაის. თანოსი ვისაც გიყვართ, ლაიქი ამ ვიდეოს. ნუ ეხლა თუ იცით. I'm a legend Thanos. და მოდი ამ სკინს დავიყენებ. კაი, არა ვინა, კაი ის გამოვიდა. აუ ეს სტიჩის თავი მოიხსნა. რა თქმა უნდა სტიჩს დავიბრუნებ ამ ვიდეოს შემდეგ. პროსტა მაინტერესებს რამე სკინს თუ ავაწყობ. აი მოდი სკინი, ის სტიჩი მოხსნეთ. სტიჩი. აუ ეს იაფიანი თმა არის, ანუ უფასო თმა არის რა. თმაშია დავიყენო. აი ეს მოხდება? ხო, მოხდება. რა დამიყენ. გამიუქმდა ეს თმა. უიმე, გამიუქმდა. აუ რა, უი, კაი სკინია, ცუდი არ არის. მაგრამ რა თქმა უნდა მე ჩემი ის მოვასწრე. აი ეს. ეხლა ნახეთ რო ზაფხეს ხო არის. აი ხევა. მე ამას დავყენებ. ჰეი. და ესეც სკინი მექნება ის ხო. აი, ეს ამებს თამაშობ და ვისაც გაქვთ რობუქსები, აი ძალიან ჭირდება ეხა ჩემი საოცნებო სკინისთვის. ძალიან მინდა და ჩემს საოცნებო სკინს ეხლა გაჩვენებთ. თუ მოვიხოთ. აუ სად არის? სად არის? აუ აქეთ არის, მაგარი სად მეძებდი? აი ამ სკინისთვის ძალიან ჭირდება რობუქსი. მართალია ძალიან ძვირია, მაგრამ ორი სკინი მომწონს, ის მომწონს და ის. მაგრამ იცი რა შისა? აი ყველა სკინი ხო კაია. სკინებს რომ მოკლედ ეხლა რაღაცებს მოდი. აი მაგალითად ეს სკინი მინდა ძალიან, აი ისე მინდა რომ რავი. აი ეს არის ტყობა მგონი, ქამარი. და ძალიან დებილობაა. ის რომ მოხსნა? კაი, ამას მოხსნი. ის ჩანთა უკან, ხო? ჩანთა სკოლის ბავშვი ყავს. ის ოი სათვალეა თუნდა ამ დალს. 151 რობუქსი. ეხა უნდა შევაგრო 151 რობუქსი. რა თქმა უნდა 60 რობუქს გავათამაშე, მაგრამ ძალიან მჭირდება რობუქსები. ვისაც მინდათ დამიმატეთ აუცილებლად. თუ მინდათ PvP-ც მოვაწყოთ Blox Fruit-ში, არაფერი პრობლემა არ არის. და peace, მომავალ შეხვედრამდე.